შუადღემშვიდობისა ჩემო კარგებო. მტკვარი არის დამშრალი ძველ თბილისში და არაერთჯერ ყოფილა, ეხლა გაუშვეს ორთაჭალგესი სამზებრო სამუშაოების გამო, მაგრამ მე მინდა რომ ამ ადგილს დავაკვირდეთ კარგად. არ ვიცი ეს ადგილია თუ სხვა. და აქ არის ძველი წინა საუკუნეებში არსებული შენობების ნაშთები და მე მგონია რომ აი ეს კონკრეტული ადგილი, მე რაღაცატო მგონია რომ არის ის ძველი ხიდის ადგილი, სადაც 100 000 მოწამე ეწამა და სხვათა შორის კარგად მოჩანს ის ძველი ფრაგმენტები შენობისა აქ. რამდენი ეს მტკვარს დააშრობენ, აქ სულ ესე ჩანს. და მინდა გითხრათ, რომ ჩემში იწვევს გაოცებას და ძალიან დიდ ინტერესს. აი ნახეთ როგორი სიჩქარე აქვს სინამდვილეში მტკვარს, როცა არის მოდიდებული. და როცა არ არის მოდიდებული მტკვარი, ამის ნახევარი შეგიძლიათ წარმოიდგინოთ ძველ თბილისში. მოკლედ ეს არის ის ძველი ადგილი, სადაც 100 000 მოწამე ეწამა და არის ძალიან წმიდა ადგილი. ეს არის მოწამეთა ადგილი, ჩემო კარგებო. და გვფარავდეს წმიდა 100 000 მოწამე ყველას. გაიხარეთ.